გამარჯობა მეგობრებო, მეიქაპებს ვარანკინგებთ და წავიდა. მომწონს ესეთი სტილი, ლამაზია. მომწონს მეორეზე. Oh no, მე მგონი ძალიან პრიკოლია. რატომ არ არის კიდევ ზემოთ უფრო მაღლა ადგილები, ზემოთ დავაყენებდი, საყვარელია. განამართლა მეცხრეზე. ესეთი არ მომწონს ძალიან მეშვიდეზე. მე მგონი დაბლა კიდე უფრო ადგილები უნდა დამეტოვებინა, მე რა ვიცოდი რომ ამდენი რაღაცები შემხვდებოდა. Natural skin, I think, მაგრამ მე მგონი ცოტა რაღაცები უსვია. კაი, პირველზე იყოს, რა ვიცი, აბა რა ვთქვა. მეხუთეზე. კაი, მეოთხეზე, იმიტომ რომ მგონია სასწაულები იქნება, მეთქი უნდა მეთქვა და სასწაულზე სასწაული შემხვდა. მე რატო არ არსებობს მე 100 და მე 1000 ადგილები? ძალიან მაინტერესებს, მინდა რომ კიდევ აქ ჩაისვას მე 100 ადგილი. მე 6-ზე სხვა რა გზა მაქვს. და მესამეზე იქნება გოგონა, მე მგონი ცოტა გაბერილი ტუჩებით და კაი იყოს მესამეზე, სხვა გზა რა გვაქვს. მოკლედ, რას მერჩით? ცუდების მაგივრად უფრო მეტი კარგი რომ დაგესვათ, ხო შეიძლებოდა. 500 ლაიკი და კომენტარები მეგობრებო და ვნახოთ მეორე ნაწილი, ძალიან მაინტერესებს, ისევ ისეთი იქნება თუ ამაზე უკეთესი. აბა თქვენიც გამოიწერეთ.